მე მაქედან გამომდინარე ვხვდები, რატო ადამიანები ხდებიან high achiever-ები, ანუ რატო აღწევენ წარმატებას? ანუ, აბა, აბა რატო? პაგონებს. იმიტომ რომ გაჯობო ჩემ სიმართლეში. ანუ სინამდვილეში მე დამატებით, ანუ ამ მიღწევით, ამ წარმატებით მეტი სტატუსი მაქვს, ანუ სტატუსი მაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩემი სიმართლე შენ სიმართლეზე მაღლა დავაყენო. და ეგ არის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც დარწმუნებული ვარ, ადამიანები აღწევენ წარმატებას არა მარტო ბიზნესში, პოლიტიკაშიც. ანუ იმის ნაცვლად, რომ ვიყო გახსნილი, იმის ნაცვლად, რომ ვიყო მოწყვლადი, იმის ნაცვლად, რომ ვიყო ღია და ავტენტური, მე მოვიპოვებ ძალაუფლებას. რა მნიშვნელობა აქვს ძალაუფლება პოლიტიკაშია თუ ბიზნესში, ერთი და იგივეა. მექანიზმი ერთი და იგივეა. და მე ჩემს საჭიროებებს დავიკმაყოფილებ შენ ხარჯზე. ხო. მარტო იმიტომ, რომ შენზე მაღალი სტატუსი მაქვს.